Raza mela parakebit. Raza mela parakebit. Ega ratsi ko da rogotsi ko gadagheci liko da atajen mepiradat vitkoms. Mepiradat vitkoms, magra mteli nagavi ratski iqo kartumaotseba natsiomozdraobashi. Shevenaze khelisuplebashi amoiqo. Gaaketa nakrebi da moiqvela khelisuplebashi. Bolos da bolos shinega sakme da ministri iqo. Shevenaze droindeli khelisuplebashi. 6 წლის განმავლობაში რისთვის იყო? Მაგრამ ეს ნაშუაშია, ქალბატონო იგი ერთი და იგივე კითხავს. სულ როგორ შეიძლება სვამდე? ვიხარი? არა ერთხელ რა პირველ რიგში გავა როგორც სანდრო მელიას мама და ვიდე კი გირგლიანის მანაჩერთან ერთად და შობლებთან ერთად და ჩემთან მეგობრებთან ერთად. თქვენ რას მეუბნებით ეხა ქალბატონო? და პროტესტები ხო ყველაფერს თავიდან ეს მახურებლი შეკითხვებია რომელიც მრავალია თქო ამას გეუბნები. სუსი ეს და სუსის ხაზი ქალბატონო სუსის ხაზია. საზოგადოების სოლიდარობის ეშინია. და ასევე ლაპარაკობდნენ გეუბნებით გუწრფელად. ხო მაშინ პოლიტიკაში არ ვიყავდა და იგივეს ამბობდნენ, როდესაც ხელისუფლებაში იყო წინა მთავრობა და ოპოზიციაში იყო ქართული ოცნება, რომ აი თო დგას, ის რო დგას, ესო დგას. რას ველაპარაკებით? ხა პირველ რიგში მეთქი, ეს ხალხი თქვენ რა გონიათ პოლიტიკური პარტიების ხელმძღვანელების მიერა პოლიტიკური საბჭოს მიერ პარტიული გადაწყვეტილების შედეგად არის ამ უსულო. არა, მე პირადად არ ვიხავი ქესი პოლიტიკური ინტერესის გაუკაცავა ცოტა ხელგამოღაზრით იხვეწება мама, ფშილმოკულო დამეხმარეთო და ამბობს, დღენია და რომ არ მაინტერესებს, ყველანი მოდით. პროკურატურის თანაშოვლებიც მოდით, პოლიციის თანაშოვლებიც მოდით. ნაციონალური მოძრაობისას, ქართული ოცნების ლეიბორისტები, არ ვიცი, არ ვიცი. ამას იძახის ორი კვირის განმავლობაში. თქვენ ყველა გადაცემაში საუბ აი იცით რა იქ რო იქნება. მე არ საუბრობ ყველა გადაცემაში. ვისაუბრო და ზარდა და არაერთხელ ვისაუბრო. ნიკა, ერთი წუთით რაღაც მაწკმევინეთ რაღაც. ნიკა, რაღაც მაწკმევინეთ. მე ვიხავი დღეს მანდ აქცია.